საღამშვიდობისა. 65 წლის ბიზნესმენმა, რომელიც ამერიკაში არ მხოლოდ მისი ცათამბჯენები და მილიარდებით, არამედ ექსტრავაგანტულობით, სკანდალური ცხოვრების სტილით და ვარცხნილობითაა ცნობილი, წლების წინ ერთ-ერთ ცათამბჯენს მისი სახელი ტრამპ ტაუერი მიაწერა. ბრენდად და ვაჭრობის ერთ-ერთ საშუალებადაც აქცია, მაგალითად მხოლოდ იმაში, რომ სეულში აშენებულ სახლზე, რომელთანაც არანაირი კავშირი ჰქონდა, მისი გვარი მიეწერათ, კორეელებმა ტრამპს $5 მილიონი გადაუხადეს. დაახლოებით 9 წლის წინ ანალოგიური ისტორიის შესახებ ამერიკული გამოცემა წერდა: თანხა ისევ $5 მილიონი, ვაჭრობის ობიექტი ისევ მხოლოდ ტრამპის სახელი და არა მისი ინვესტიცია. გასხვება მხოლოდ მყიდველში იყო. ამერიკული გამოცემის მიხედვით, ქართული კომპანია Silk Road ჯგუფი მხოლოდ ტრამპის სახელში $5 მილიონს იხდიდა. დონალდ ტრამპი 2 დღის განმავლობაში საქართველოს სტუმარი იყო, ბრწყინვალების ორდენი დაჯილდოვდა და ბათუმში 47 სართულიანი შენობის პრეზენტაციას ესწრებოდა, რაშიც მისი არც ერთი ცენტი არ ჩადებულა. ის, ვინც ახლა ჩამოვიდა ჩვენს ქვეყანაში, ყოველმხრივ განსაკუთრებული სტუმარია. იგი ბევრად უფრო პოპულარულია, ვიდრე პრეზიდენტების აბსოლუტური უმრავლესობა, მათ შორის იმ ქვეყნებში, რომლებსაც ეს პრეზიდენტები ხელმძღვანელობენ. თუ ვინმეს ჩამოსვლა სადმე არის პასპორტი და ვიზა ქვეყნის წარმატების, თუ ვინმე ზუსტად შეესაბამება ჩემს ფილოსოფიას, ეს არის დონალდ ტრამპი, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ვინ იხდის $250 მილიონს ბათუმის ტრამპ ტაუერისთვის? ვინ რჩება მოგებული ამ ბიზნეს გარიგებით? იქნება თუ არა ექსტრავაგანტული ტრამპი, რომლის 17 წლიანი ბიზნეს მოღვაწეობიდან 19 პროექტი წარუმატებელი აღმოჩნდა ქართული საინვესტიციო გარემოსთვის მწვანე შუქი? და კიდევ რა ბიზნეს საოცრებას უნდა ველოდოთ ბათუმის და არა მარტო ბათუმის საოცრებათა მოედაზე? პაატა შეშელიძე და თენგი შერგელაშვილი საუბრებენ ამ თემებზე. მე ვარ თეა სიჭინაო და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. ყურებთ არგუმენტებს, ჩვენ საუბრობთ საკმაოდ საინტერესო თემაზე, იმიტომ რომ 2 დღის განმავლობაში მედია საშუალების ყურადღების ცენტრში სწორედ ეს სტუმრობა იყო და ეკონომიკის საკითხებში სპეციალისტები და ექსპერტები არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, პაატა შეშელიძე და თენგი შერგელაშვილი. საფამშტობის ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზადით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან დიდი და საინტერესო ბიოგრაფია აქვს დონალდ ტრამპს, რომელიც იყო 2 დღის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის სტუმარი, მაგრამ რამდენად არის ის ვიზა, პასპორტი და მწვანე შუქი ბიზნესისთვის, ამას გავარკვევთ დღეს გადაცემაში. მე მაინტერესებს ბატონ პაატას ვკითხო პირველ რიგში, ცოტა გადაჭარბებული ხო არ იყო საქართველოს ხელისუფლების მიერ გაკეთებული აქცენტები ამ ადამიანთან დაკავშირებით? ბატონ პაატა, ახლა გააკეთე შეტყობა შეისწავლის, ალბათ რაღაც იყიდება ამ მიმართულებით, ნიმძიდველია, სხვებს ქონია გამოსილება და შესაბამისად შეიძლება ამის გამოყენებაც. ერთადერთი რაც მე ამ ისტორიაში მაინტერესებს, სინამდვილეში საიდან უნდა გადაიქნეს გადახდილებული, იმედი ეს ბიუჯეტიდან არ იქნება. ამის შესახებ მე მგონი გარკვეული მნიშვნელობები გაკეთდა თავად Silk Road ჯგუფისგან. თქვენთვის ცნობილია, რომ ტრამპი არის ინვესტიციის ჩამდები საქართველოში, ესეთი ინფორმაცია გაქვთ? და ამაში რა მოგება აქვს ტრამპის ასეთ პომპეზურ ჩამოსვლას და ასეთ პომპეზურ შეხვედრას და შემდეგ უკვე ბრწყინვალების ორდენი? როგორც ჩანს, ტრამპს საკმაოდ საინტერესო სახელი აქვს, რომ მისი სახელი, მისი ბრენდი იქნეს გამოყენებული კავლენიან ამერიკაში, განსაკუთრებით რესპუბლიკურ წრეებში, ანუ რესპუბლიკური პარტიის წრეებში, ანუ იმ წრეში კონსერვატორულ წრეებში. სხვათშორის ის განიხილებოდა როგორც ერთ-ერთი პოტენციური კანდიდატი რესპუბლიკური პარტიიდან ამ მიმდინარე არჩევნებში, მაგრამ ბოლო მომენტში მან უარი თქვა. კი, მას შემდეგ რაც ობამამ საკმაოდ ესეთი ძალიან საინტერესო მინიშნებები გააკეთა მასთან დაკავშირებით და მის ბიოგრაფიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ტრამპი ითხოვდა ჯერ მის დაბადების მოწმობას, მერე განათლების შესახებ ინფორმაციას და ბოლოს საერთოდ ყველაფერს შეეშვა. დიახ. საქმეც იმაშია, რომ ეს მეტარმეა, ის ცდილობს გააკეთოს ფული, ასე თქვა, შემოსავალი მიიღოს, საიდანაც კი შეუძლია. და თავის სახელიდან ნეტა ყველას ესეთ საშუალებას მოხდა ჩვენი სახელი ესე ზერა დაფასდეს. მოდი თაბა ბატონ თენგიზის მოსაზრება მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით. გადაჭარბებული გეჩვენათ თქვენ? თუ თქვენ ფიქრობთ, რომ რადგან საქართველოს ხელისუფლებამ ჩათვალა ესე საჭიროდ ტრამპის სახელი საქმეს გააკეთებს, მოკლედ ესე რომ ვთქვა, თუ არა? სამწუხაროდ ბოლო 8 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამე ჩვენება გადაჭარბებულად. მაგალითად ყველა ის განცხადებები, ყველა ის პრეზენტირება თითქოს წარმატების, ძალიან ხშირ შემთხვევაში, როდესაც ცოტა უფრო მათ ჩავიხედავთ საკითხებში, არ არის ხოლმე წარმატება. ამ შემთხვევაში, როდესაც საქმე შეეხება კონკრეტულად ტრამპს, რომელიც არის არა მარტო
extraordinarული ადამიანი და საკმაოდ შთამბეჭდავი ბიოგრაფიით, როდესაც მისი ბიოგრაფიის განმავლობაში იყო სერიოზული გაკოტრებები, მისი კომპანიების ჩავარდნილი პროექტები, მაგრამ მას აღმოაჩნდა ის ძალა, რომ რაღაცნაირად შეენარჩუნებინა საკუთარი ბიზნესები. და ამავდროულად ის არის აიძულა ბანკებს, ბანკირებს, რომ მისთვის ფული მიეცათ კიდევ. და ამავდროულად ის არის შოუმენი. სხვა შორის, თქვენ თავში თქვით, რომ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ეს არის რაღაცა პასპორტი და ეს არის რაღაც გამოხატულება ჩვენი ქვეყნის, რაღაც მსგავსება დავინახე, რასაკვირველია, იმ მიდგომებში, რომელიც შეიძლება არსებობდეს ერთის მხრივ შოუმენობასა და მეორის მხრივ, როდესაც ბიზნესმენია შოუმენი და როდესაც პრეზიდენტია შოუმენი. ამ შემთხვევაში ეს ინტერესების გარკვეული თანხვედრასთან გვაქვს საქმე. მე არ ფიქრობ, რომ როგორი ავანტურისტიც არ უნდა იყოს ტრამპი, იმ ქვეყანაში სადაც გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსით 120 ადგილზეა საკუთრების დაცვა და საკუთრების უფლებები, იმ ქვეყანაში სადაც ქალაქის ცენტრში რამდენიმე მსხვილი სასტუმროს მშენებლობა დაიწყო და დღემდე გაჩერებულია, ქვეყანა, რომელიც სულაც არ განიცდის ეხლა პოზიტიურ დინამიკას, მათ შორის უცხოური ინვესტიციების, როგორი ავანტურისტიც არ უნდა იყოს ტრამპი, მან ამაში მოახდინოს რაიმე ტიპის თქვათ მსხვილი ინვესტიციების შადება. მე ვფიქრობ, რომ აქ საქმე გვაქვს მხოლოდ რაღაც ურთიერთობასთან, რომელიც დაკავშირებული რაღაც ბრენდის შეძენასთან, როგორც მოხდა ბევრ სხვა მშენებლობასთან დაკავშირებით საქართველოში, როდესაც შიგნით არსებული ფინანსური ჯგუფები ახდენენ ამ ძირითად დაფინანსებას ასეთი მშენებლობების, მაგრამ გამოიყენება მათ მიერ სხვადასხვა ტიპის ბრენდები, ან ხანდახან არამარტო ბრენდები გამოიყენება, რომ ინვესტორის სახელიც კი სხვა გამოიყენება, რომ სადღაც თითქოს არიან რაღაც სხვადასხვა ყაზახი თუ სხვა ეროვნების ბიზნესმენები და ინვესტორები. მაგრამ სინამდვილეში მე ვფიქრობ, რომ საქართველოში არ არის დღეს ის გარემო, ის ბიზნეს გარემო, სადაც სერიოზული დასავლური ინვესტიცია ჩადებს ფულს. და არც ტრამპის სახელი უშველის ამას, ბადალთინგის, მან ესე ფიქრო. იცით, ტრამპის სახელი და სატელევიზიო კადრებით და ასე ვთქვათ, სლაიდების პრეზენტაციებით და გაჭიმული ბანერებით არიღებენ გადაწყვეტილებას სერიოზული ბიზნესმენები. ისინი იღებენ იმ კვლევების საფუძველზე, იმ სიტუაციის ანალიზის საფუძველზე, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანაშია და სხვა შორის ძალიან დიდი პირველი ინვესტიციას ინვესტორი ახორციელებს იმაში, რომ არჩევს კომპანიას, რომელიც იკვლევს იმ ქვეყანაში რა სიტუაციაა. ამით იწყება ყველაფერი და არა პრეზენტაციები. თქვენ ამ ყველაფრის განსაც ჩვენ ორი დღის განმავლობაში ვაკურდებოდით, თქვენ ფიქრობთ, რომ ქვეყანა ამას ამით არანაირ სარგებელს არ მიიღებს? ქვეყანა ამით მიიღებს სარგებელს, მოდი თქვათ ასე. შეიძლება ითქვას, რომ 2004-დან 2007 წლამდე ხელისუფლების PR კამპანიამ, რომელიც ამ ქვეყნის წარმოჩენასთან იყო დაკავშირებული, მართლაც იქონია ზეგავლენა და პრივატიზაციის პროცესი, როდესაც მიმდინარეობდა, ბევრი ინვესტიცია განხორციელდა, რომელიც უშუალოდ უკავშირდებოდა ამ პრივატიზაციას და შემდგომ ამ საპრივატიზაციო ობიექტებთან დაკავშირებულ რაღაც ოპერაციებს. და რაღაცა პერიოდი ამან იმუშავა. მაგრამ დროთა განმავლობაში გამოჩნდა, რომ ის პოლიტიკა, რომელიც ტარდება ეკონომიკური საბოლოო ჯამში, ძალიან ბევრ მანკიერებას შეიცავს. ეს არ არის ჯანსაღი პოლიტიკური და ბიზნეს გარემო და შესაბამისად თანდათანობით მდგომარეობა უარესდება. აქედან გამომდინარე, რომ მე არ ვფიქრობ, რომ ეხლაც იგივე როლი შეასრულოს ამ კამპანიებმა, რასაც ასრულებდა თქვათ 4-5 წლის წინ, როდესაც ვარდების რევოლუცია ახალი მომხდარი იყო, ეიფორია იყო საქართველოსთან დამოკიდებულებაში და ეს ახდენდა მართლაც ასეთი კამპანიების ზეგავლას. ეხლა ვფიქრობ, რომ ეს სიტუაცია არ არის. მაშინ მოდით ბატონ პაატას კიდევ ჩავეკითხოთ, რადგანაც მხოლოდ პრეზიდენტისგან არ გაკეთებულა ესეთი განცხადება, რომ ეს იქნება ერთგვარი მწვანე შუქი. ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, ბოდიში, პრეზიდენტმა განაცხადა, რომ იქნება ვიზა და პასპორტი და ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ იქნება მწვანე შუქი. მე მაშინ თქვენ გკითხავთ, რა სარგებელს ელოდება ქვეყანა აი ესეთი სახის გარიგებისგან? თუ ამას შეიძლება საერთოდ რაიმე გარიგება ეწოდოს? ეს გარიგებაა ბატონ პაატა? რაც მე ინფორმაცია მაქვს, ეს არის კერძო კომპანიების გარიგება, ერთი მხრიდან, ქართული მხრიდან ეს არის Silk Road Group-ი, თუ არ მიშლება. დიახ, Silk Road Group-ი. და მეორე მხრიდან დონალდ ტრამპი ან მისი რომელიმე ორგანიზაცია, რომლებიც თანამშრომლობენ კონკრეტულ საკითხზე. კი ბატონო, მაგრამ თავად პრეზიდენტია ამაში ჩართული, ორჯერ იმყოფებოდა ტრამპთან თუ არ ცდები შეერთებულ შტატებში და სწორედ მანდ მოხდა გარკვეული ხელშეკრულება კურულების დადება. მესმის. ამ შემთხვევაში იურიდიულ დონეზე განვიხილოს, შემდეგ პოლიტიკურად. ცხადია, ამ შემთხვევაში გარიგება დაახლოებით, მე ინფორმაცია მომივიდა თქვენგან სხვა მხრიდან, ესე დაახლოებით ესე გამოიყურება, რომ Silk Road Group-ი აპირებს ინვესტიციის ჩადებას კონკრეტული
შენობის შენობაში, რომ მისალოდ ბიზნეს და სასტუმრო დანიშნულება ექნება და იყენებს იმ ადამიანის სახელს, რომელიც შესაძლოა მათთვის მომგების მომტანე იყოს პერსპექტივაში. კი ბატონო, ამის გამო ინფორმაციით, რომ 5 მილიონი დოლარი გადაიხადა. ხო, შესაძლოა ესე გააკეთეს კიდეც. ანუ ეს არის რაღაც კონკრეტული ბიზნეს ჯგუფის ბიზნეს პროექტი. ცხადია, ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტიკოსები ვინც გინდა იყოს, შეიძლება რომ აქედან კაპიტალი დაიწეროს, ხო? ცხადია, რომ დან მომხილველია პოლიტიკურად ჩაერთვა ამ საქმეში და თუ ეს მართლა აღმოჩნდება და შედეგს მოიტანს, შენი სახელი საავდროზე გააჟღერო. რა საინტერესო ისტორიასთან გვაქვს საქმე ბატონო, ცოტა ხნის წინ ბიზნესმენი, ქართული ბიზნესმენი, რომელიც სანამ პოლიტიკა შემოვიდა და დებდა გარკვეულ ინვესტიციებს და შემდეგ ხელისუფლება გარკვეულ პრეზენტაციას ახდენდა, ხო, ამასთან დაკავშირებით. დღეს უკვე ეს საკითხი ნეგატიურ კონტექსტში განიხილება. საინტერესო ტრამპთან დაკავშირებით რაიმე ისტორია ყوار განმეტარდება. თუ კონსტიტუცია ამერიკის მოქალაქეს შეცვალეს და ტრამპმა მოინდომა საქართველოს პრეზიდენტობა. მაშინ ანალოგიური მოხდება აბსოლუტურად. ზუსტად არ ვიცი როგორი იქნება განვითარება, მაგრამ წარმოვიდგინეთ თვითონ პოლიტიკური თვალსაზრისით, როდესაც ესეთი შანსი გაქვთ, ხადია გამ მე მგონი რომ რაღაც განსაკუთრებული არ მომხდარა, მე მგონი ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის ბატონ სააგაშვილი ხშირად გვინახავს სხვადასხვა გახსნაზე. ანუ ის საკმაოდ მოქნელია და ყოველთვის ცდილობს რომ თავისთავად დააფიქსიროს იქ რამე კეთრო, სადაც რამე გეთდებოდა. ეს ბუნებრივია, ეს ნორმალურია ზოგადად. რომ ცხადია რომ მივიდეს იქ, სადაც რამე აშენდა, გაიხსნა ან შეიქმნა. დიახ. თავარიას გაიხსნეს. თავარი გაიხსნეს, მაგრამ რათანხებით როგორ თქვენ ამით დაინტერესდეს, ხო? ხო არ მოხდება ეს ბიუჯეტიდან. მე მოვიყვან გიორგი რამიშვილის ფრაზას, თავიდან საზოგადოებისთვის, როდესაც ამერიკაში მოხდა შეხვედრა, იყო მიწოდებული ინფორმაცია ასე, რომ ტრამპი აპირებდა გარკვეულ ინვესტიციის ჩადებას, მათ შორის 250 მილიონი დოლარის ინვესტიციის ჩადება საქართველოში და არა მარტო ბათუმში, არამედ თბილისშიც აპირებდა გარკვეული მშენებლობის დაწყებას, მაგრამ ცოტა მოგვიანებით გაირკვა, რომ ტრამპი არანაირ ინვესტიციას აკარდებს, ხოლმე მხოლოდ სახელი, ანუ ბრენდი იქნება მისი. როგორც ჩანს, პირიქით აკეთებს ფულს, ხო? ხო, როგორც ჩანს, ჩვენგან მიიღო ფული. გიორგი რამიშვილის ინფორმაციით, ტრამპ თაუერის შენობაში კომპანია Silk Road ჯგუფის ინვესტიციას ჩაიდება. ამის შესახებ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჟურნალისტებს Silk Road ჯგუფის ხელმძღვანელმა გიორგი რამიშვილმა განუცხადა, მისივე განმარტებით საქართველოში შემოდის ტრამპის ბრენდი, რომლის ფლობელიც არის Silk Road ჯგუფი, რაც შეეხება ინვესტიციებს რამიშვილის თქმით, Silk Road ჯგუფი უზრუნველყოფს როგორც დაფინანსებას, ისე პროექტების განხორციელებას. მაშინ ხალხი ყოფილობა რომ Silk Road ჯგუფი აპირებს რაღაც საშინებას და ირენებს სხვა პიროვნების სახელს, ზოგიერთის მიზიდელს და მას ფულს ხდის, ეს ნორმალურია. გასაგებია. სხვადასხვის გარდა იმ კითხვისა, რამდენად ტრამპი დებს ამაში ინვესტიციას, კიდე უფრო მნიშვნელოვანია თვითონ Silk Road-ი, ანუ ჩვეულებრივი ქართული კომპანია, რატო შეიძლებდეს, შეიძლება ამაში ფულს დადეს. მე არ ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოში იმდაგვარი გარემოა, რომ განსაკუთრებული აუცილებლობა იყოს სადღაც 57 სართულიანი საოფისე პარტების მშენებლობისა, არ არის მაგ ტიპის ეკონომიკური აქტივობა. აქ მე დავინახავდი ორ მხარეს. ერთი მხრივ სამწუხაროდ საქართველოში ბიზნეს სტრუქტურები მჭიდროდ არის დაკავშირებული პოლიტიკურ წრეებთან და ამას ხო არ უკავშირდება პრეზიდენტის ესეთი ხშირი გამოჩენა სწორედ ესეთი პრეზენტაციების დროს. შეიძლება კომერციული და ბიზნეს თვალსაზრისით არც თუ ისე მომგებიანი პროექტების განხორციელებაც უწევდეს ამ ბიზნეს წრეებს, რადგან კონკრეტულად შეიძლება იყოს, რასაკრულე შეიძლება იყოს, ასე ძალიან ბევრი პროექტი შეიძლება იყოს და მეორე მხრივ მე სამწუხაროდ არ შემიძლია ახლა კონკრეტული ფაქტები თვლაპარაკო, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში განსაკუთრებით გამოითარება ქვეყანაში არის პრაქტიკა, როდესაც ასეთი დიდი მშენებლობა კარგად გამოიყენება ადგილობრივი ბიზნეს წრეების და პოლიტიკური წრეების მიერ ხოლმე ეგრეთ წოდებული ფულის გარეცვლის მიზნით. მე არ შემიძლია კონკრეტულად ამ შემთხვევაში ვილაპარაკო, უბრალოდ ამის პრაქტიკა არსებობს ბევრ ქვეყნებში, მათ შორის საბჭოთა ქვეყნებში. და შესაბამისად ეს ის შემთხვევა შეიძლება იყოს, სადაც ნაწილობრივ ეს არის პოლიტიკური ასპექტი, ნაწილობრივ შეიძლება იყოს რაღაც სხვა ინტერესების, მაგრამ მე ამის მტკიცება არანაირად არ შემიძლია. და შესაბამისად კითხვა უნდა დავუსვათ არა მარტო ტრამპის მიმართ, არამედ უნდა დავუსვათ რა აუცილებლობა შეიძლება არსებობდეს საქართველოში ახლა 57 სართულიანი რამდენიმე ასე ვთქვათ სათამჯენის შენებლობისა, როცა ყოველ მეორე ოფისი ვაკეში რო ჩავიაროთ, არის იქიროდება. მე როგორ ჟურნალისტი ამ შემთხვევაში შეიძლება კითხვაც არ მქონდეს ამ ეტაპზე ტრამპის მისამართით, რატო მყიდის ის თავის სახელს ამ შემთხვევაში? ყველაფერი გასაგებია, ხო, ეს მისთვის ბიზნეს თვალსაზრისით მომგებიანია. მე მიჩნდება კითხვა ამ შემთხვევაში, რამდენად მომგებიანია ეს თუნდაც Silk Road ჯგუფისთვის და რამდენად მომგებიანი იქნება ეს ზოგადად ქვეყნისთვის, რომლის პრეზიდენტიც აცხადებს, რომ ეს არის პირდაპირ ვიზა ქვეყნის.
თქვენ რამდენად ეთანხმებით? Ну, я фикро прес, майц, გადაჭარბებულია ვიზა, ქვეყნის ვიზა გამოიხატება იმ სხვადასხვა მაჩვენებლებში, სტატისტიკურში, რეიტინგურში, თუ სხვადასხვა ტიპის მაჩვენებლებში, რომელიც ქვეყანას გააჩნია და შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით სერიოზულად უდგებიან ინვესტორები ინვესტიციის განხორციელებას, ვიდრე იმას, თუ რამდენ გახსნას შეატარებს სააკაშვილი და რამდენი ადამიანი ეთქება მას გვერდზე. კი ბატონო, ბატონო პატა, თქვენი თქვით ამაზე რა, ეს კიდევ ერთხელ ვიზაზე. მე აი მე მაინტერესებს უცხოელი ბიზნესმენი რომელიც გაიგებს რომ ბათუმში მიმდინარეობს ტრამპ თაუერის მშენებლობა. ჩათვლის რომ რადგან ტრამპ თაუერის მშენებლობა მიმდინარეობს საქართველოში ბიზნეს გარემო არის იმდენად მიმზიდველი და დაცული რომ მე მოვალ და ჩავდებ ინვესტიციებს საქართველოში როგორც ეს მაგალითად ვერაკობალიამ დაგვიხატა. მოდი სამათილად გავყოთ ეს. პირველი ბიზნეს გარეგება ტრამპსა და ქართულ ჯგუფს შორის. კი ბატონო. სიკრო ჯგუფს. როგორც ჩანს ერთ ორი მხრე რაღაც მომგებიანია გარეგება. შეიძლება ვეძებოთ რაღაც უკანა ზრახვები კომპანიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილების უკან თქვა დაავალეს არ დაავალეს არ ვიცით შეიძლება მოვიძიოთ და ხვალ გამოშტეს მაგრამ მოდით ამაზე შევჩერდეთ რაც არ ვიცით იმაზე ვისაუბრეთ მეორე ნაწილი კიდევ ამბობ იმას რომ პოლიტიკოსების ხადია შეესწებიან ყველაფერი ისე გამოიყენონ რომ თავის საქმიანობას რეკლამა გაუკეთონ და ამაში სულს ვერ ხედა ისე ნიტრაბახებენ ყველაფერს კი ბატონო და მესამე ნაწილი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმოვიდგინოთ ესეთ რაღაც ტრამპი საკმაოდ გავლენიანი მდიდარი ადამიანია და მას მართლაც რომ გაეკეთებინა თავისი ფული გადაეხადა როგორც მაგრამ ამ შემთხვევაში ის პირიქით აკეთ შოულოს ფულს რაც ასევე ნორმალურია ტრამპისთვის კი ჩვენთვის რამდენად ნუ კონკრეტულ კომპანიამ გადაიხადა არ ვიცი მე კიდე ერთხელ თქვი ვამბობ რომ იმედიას ბიუჯეტიდან არ იქნა გადახდილი და კერძო კომპანიამ თუ გადაიხადა მას რაღაც ბიზნეს გეგმა ექნება რომელიც მე არ ვიცი მაგრამ თავი რა არის წარმოვიდგინოთ რომ თქვა ეს ადამიანი მართლა დებს ინვესტიციას დიახ მართლა თავის ფულს. დგება საკითხი, ესეთი სახე. რა ხდება მას აქ, ხო? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიძლება თვითონ ტრამპს ყველაფერი ლამაზად დახვდეს, ყველაფერი მოწესრიგებული, მას არ შეექმნის არც ერთი დონის პრობლემა. მაგრამ იქნება თუ არა იგივე დამოკიდებულება სხვა ინვესტორის მიმართ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საშუალო როლის ინვესტორის მიმართ, რომელიც არ შემოუყვანია არც სააკაშვილს, არც რამიშვილს, არც ისეთ ადამიანს, რომელიც პოლიტიკურ ძრავებთან არ დაკავშირებული, ხო? აი ეს არის თავი. თანასწორ უფლებიანებაზე საუბრობ? ამ შემთხვევაში მე საუბრობ იმაზე, რეალურად რა კლიმატი არის იმისათვის, რომ ვიღაცა ჩამოვიდეს. მანდამაინც მაღალი დონის პოლიტიკოსების მოწვევით რო ჩამოვა და ყველაფერი დავარცხნილია, ეს ხო ეს არის? სწორედ ის რომ მაღალი დონის პოლიტიკოსების მოწვევით არის ჩამოსული ეს ბადებს სწორედ იმეჭს რომ გარკვეულწილად ეს არის PR აქცია იმისთვის რომ გარკვეულწილად შეალამაზონ ქვეყანაში შეერთებული ბიზნეს კლიმატი. მაგრამ თავის თავად PR აქციაში ცუდი არაფერია, ხო? არა. თუ ეს არ არის გადახდილი ბიუჯეტიდან, კიდე ერთხმა. მაგრამ მეორე მხარე, აი მაღაზი გადავიდეთ. არის კონკრეტულად თუ არა საქართველოში საკმარისად კარგი პირობები იმისთვის რომ ნებისმიერი ადამიანი რომელიც აქ ჩამოვა, შეხვდეს იგივე დონის შეხვედრას, მხედველობაში მაგ არა სააკაშვილთან შეხვედრას, ან რამიშვილთან შეხვედრას, არამედ შეხვედრას როგორც იურიდიულ სისტემასთან. კი ბატონო. და იყოს დაცული მართლაც ისე მოხდეს მისი დაბეგვრა როგორც ამ შემთხვევაში პოლიტიკურად დაახლოებულ წრეებთან და ასე შემდეგ. ანუ მოხდეს ისეთ სისტემაში, როდესაც გაცხადებული, ანუ რაც ითქვა პოლიტიკურ დონეზე, იქნა შესრულებული პრაქტიკულ დონეზე. აი ეს არის საკითხავი. აი აქ ჩვენ შეგვიძლია ვიდეოდ და ბევრი პრობლემები დავინახოთ. და მართლაც ესეა. თქვენ, ანუ თქვენ თვლით რომ აქ არის ბევრი პრობლემა? აქ არის ძალიან ბევრი პოლიტიკური პრობლემა. ჯე ერთი. ყველაზე მთავარი ეს არ არის ის რომ აქ ვიღაცა კორუმპირებულია თუ არა კორუმპირებული. ეს არ არის ყველაზე მთავარი. ბევრად უფრო კორუმპირებულ, ბევრად უფრო მოუწესრიგებელ ქვეყნებში ძალიან ბევრი ადამიანი მიდის, იმიტომ რომ რისკის ფაქტორიც მუშაობს, ზოგს უყვარს რისკი. მთავარი სხვა რამეა, რამდენად ხელსაყრელია საქართველო მუშახელის მასადრესით, რამდენად ინტელექტუალურად დატვირთულია ეს ქვეყანა, რამდენად იძლევა საშუალებას ამ ქვეყანაში ინვესტიცია იქნეს მოკლევად და შემოღებული. რამდენად პოლიტიკურად არის დაცული რამდენად? რამდენად, ხო, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე, რამდენად დაცულია ქონება, მაგრამ აქაც კითხებია, ზოგი რისკავს. ჩინეთში მიდიან. საკუთრების ქონებასთან დაკავშირებულ რისკებზე მიდის ბიზნესმენი? ჩინეთში. აჰა. ეს არის კომუნისტური ტიპის დიქტატურა, სადაც ძალიან ბევრი ფულს დებს. ძალიან დიდი რისკია, რომ ეს დიქტატურა ხვალო ბოლოს ადრ შეიცვლის, ხო? არანაირი პირდაპირი გარანტიები არა, კერძო საკუთრება იქ არ არის. ესმით? შესაბამისად, ესეთ ტიპის რისკებზე ადამიანები მიდიან, მაგრამ უნდა იყოს სხვა.
რომელიც გადაწონეს. ჩვენთან რატების რისკები. ეს სხვაობა არის, მე თუ შეიძლება რომ ჩავამატებ, სხვაობა ქვეყანა შეიძლება იყოს რისკები, მაგრამ ჩვენთან ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის საკუთრების დაცვასთან დაკავშირებით, გარიგების დაცვასთან დაკავშირებით, კონკურენტულ გარემოსთან ან საბაზრო კეთილსინდისის ერთცეობასთან დაკავშირებით, ან სახელმწიფოს ჩარევასთან დაკავშირებით ამ საკითხში, უკვე პრაქტიკები არსებობს. ერთი არის რისკი, როდესაც რისკებზობაო და მეორე, როდესაც პრაქტიკა არსებობს, როდესაც 8 წლის განმავლობაში შენდება ეკონომიკური სისტემა, რომელიც თავიდან ბოლომდე ემსახურება ავტორიტარული პოლიტიკური რეჟიმის შენარჩუნებას. ანუ მთავარი ამოცანა არის, რომ არსად არ გაჩნდეს ისეთი ფინანსური ნაკადები და ფულადი ნაკადები, რომელიც არ იქნება კონტროლირებული ხელისუფლების მიერ, ხრიდან რათა ის არ შემოტრიალდეს პოლიტიკურ საფრთხეს ხელისუფლებისთვის. ამიტომ ეს სუ სხვა ტიპის პოლიტიკურ ეკონომიკური სისტემის შენებლობა ამ ქვეყანაში და აქედან გამომდინარე, როცა რისკებზეა საუბარი, რისკი არის რაღაც პროგნოზს რო აკეთებ, რისკი ყოველგან შეიძლება იყოს, ხო, ნებისმიერ სხვა სხვა ტიპის კლიმატური და პოლიტიკური და ყველანაირი რისკები არსებობს. აქ გარემო თავისთავად გარემომ განიცადა ბიზნეს გარემომ დეგრადაცია იმ ძალიან ბევრი ფაქტის გამო. ჩვენ ამ ქვეყანაში ვნახეთ არა მარტო ჯიხურებთან დაკავშირებული საკუთრების პრობლემა ან პატარა მიწებთან დაკავშირებული პრობლემა. ვნახეთ ყველა კლასის და ყველა რანგის ბიზნესმენი. პატაკაცშვილი, ხალვაში, ივანიშვილი, ყველა რანგის ბიზნესმენზე მოხდა ზეწოლა, როგორც კი პოლიტიკური პრობლემები შეიქმნა. შესაბამისად პოლიტიკური პრობლემების დროს რო გააკონტროლო, იქამდე უნდა ქონდეს ამ ფინანსური ნაკადების კონტროლის საშუალება. ამიტომ ხელისუფლება აი ამ სივრცეს ჩაკეტილად ამყოფებს და მე არ ვფიქრობ, რომ სერიოზული ბიზნესმენი, თუ მართლა ავანტურისტი არ არის, ამ ხელისუფლების პირობებში ამ ქვეყნის ეკონომიკასთან საქმე დაიჭიროს. პატა, თქვენ როგორ ფიქრობთ? იგივე აზრზე ხართ? თუ თქვენ რისკები კი ჩამოთვალეთ, მაგრამ როგორც ბატონი თენგო საუბრობს, მხოლოდ რისკები არ არის აქ გადამწყვეტი, აქ არის სისტემა, რომელიც არსებობს ზოგადად ქვეყანაში, ეს არის განპირა, ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იმისთვის. არ გონებს ინვესტორისთვის ის ყველაზე მნიშვნელოვანი იყოს ქვეყანა დემოკრატიულია თუ არა დემოკრატიული, ვის დაუჭირებს ხარ თუ არ დაუჭირებს, მისთვის საინტერესო მოგება მეიყოს, ხო? ხო, მაგრამ როგორ მიიღებს მოგებას? ბატონ ბატა, თუ კი ხედავს ის ბიზნესმენი, რომელიც უნდა შემოვიდეს საქართველოში, როგორ ექცევიან, როგორი დამოკიდებულება აქვს ხელისუფლებას მას კონკრეტულად ბიზნესმენების მიმართ. ამის შემდეგ მას ბიზნესმენების მიმართ, რომელსაც ვერ აკონტროლებს ამ შემთხვევაში, გაუჩნდება სურვილი ბიზნესს ჩადოს თავისი ინვესტიციები. კიდევ ერთხელ წარმოვიდგინეთ, ჩინეთში სადაც ერთპარტიული დიქტატურა, ბევრი ნეტარმე მიდის და ფულს დებს, ხო, იმის გარანტიით, რომ იქნა რაღაც სამოიერებს. შეიძლება ეს ტიპის გარიგება შედგეს. რასაც მე ვამბობ, არა წინამდებობა, რასაც ბატონი თენგიზი ამბობს, ხო, უბრალოდ ყველა თავის ინტერესები აქვს, ადგილობრივი თვალით თუ რას ელოდები სხვა არის, ის რას ელოდება სხვა არის. მოდით ამას თავი დავანებოთ, რას მინდოდა მეთქვა და ვერ მოვასწარი, არის ის. არსებობს თუ არა მაკროეკონომიკური წარმოსახვები იმისათვის, რომ საქართველოს მართლაც გახდეს საინტერესო. მუშახელი ძვირია. დიახ. საბანკო სისტემა არასრულყოფილია. საგადასახადო სისტემა ნებელობითია. აი ეს საკითხები უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანი რო უნდა გდონდეს სტაბილურობა სამ თვალსაზრისით, მაგრამ სადაც არ არის სტაბილურობა, ხადია მასვის გადაწყვეტილებას მიიღებაც რთულდება. ეს არის ერთ უფრო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებისთვის. რისკ ანუ გარიგებაზე ადგილობრივ მთავრობასთან შეიძლება წავიდეს, მაგრამ იმ პირობით რომ მას იქნება ზუსტად ის, რაც მას სჭირდება. მაგრამ დღეს და ნახეთ ოფიციალური პოლიტიკა 2008 წელს შეიძლება აჭდებოდეს ხელისუფლება, სწორედ ამაშია პრობლემა. 2008 წლის შემდეგ განსაკუთრებით საქართველოს ოფიციალური პოლიტიკა, ეკონომიკური პოლიტიკაში არის, ეკონომიკური პოლიტიკა არის დაახლოებით ესეთი. სახელმწიფო უნდა განავითაროს ბიზნესი, ანუ დიდი სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ყველგან, სადაც შეუძლია. გააკეთოს შექმნას სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ. რა არის ყველაფერი ჯამში? დიახ. ყველაფერი არის რესურსების გადანაწილება კერძო წარმოებისგან სახელმწიფო ინვესტიციებში. ეს არის ის, რაც აძვირებს ქართულ ბაზარს და მომხმარებლობას უკარგავს. აჰა. გასაგებია, ბატონ თენგიზ რაღაც ერთენაზე საუბრობთ და დეტალები და ანუ არ განსხვავდებაო ჩვენ და ბატონ თენგიზის აზრი ამაზე? Ну, მე ვთვლი, რომ ეს პროცესები 2000 მარტო 2008 წლიდან არ დაწყებულა, ეს პროცესები საფუძველი ჩაეყარა იქამდეც, როდესაც სახელმწიფოს როლი ძალიან დიდი იყო ბიზნესში და აი მინდა მაგალითის სახით თქვა აქ ითქვა რომ სხვა ჩინეთში და ავტორიტარულ რეჟიმებში ჩადიან. მაგრამ მე ვარ აბსოლუტურად ესეთი მაღალ რისკიანი ბიზნესის მკეთებელი ადამიანი და ჩამოვიდე საქართველოში და დაიწყე ბიზნესი. მოვიდე ერთჩვენიერ დღეს პრეზიდენტის ან ვიღაცის წარმომადგენელი, ხელისუფლების წარმომადგენელი, ძირითადად პრეზიდენტის, რომელსაც მითხარო, იცი რა, აი ქრო შენობა დგას რაღაც ფილარმონია ან სტადიონი. მე ვფიქრობ, რომ შენ ეს უნდა გაარემონტო და ამავდროულად საახალწლოდ შეუნდა დააფინანსო რომელიღაც მომღერლის ჩამოსვლა.
ეს რა ხდება ახალი წლის 15-ის ჩამოსვლას. აი ეს რაღაც რო გავიგოთ, ან თქვა ახალი კონსტიტუციით შესაძლებელია, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნის მაკრიტელუს ვერ დაგვა. მე რას ვიზახ რა, თავარი რაშია საქმე, რომ არსებობს მოდელები, სადაც არის ავტორიტარული რეჟიმი, მაგრამ ის არ არის იმდენად მონოლითური. არსებობს იქ საშუალეები, კორუფციული საშუალეები, რათა რაღაცნაირად მაინც ბიზნესი აწარმოო და ასე ვთქვათ, გამოძრე აი ამ მონოლითურობიდან. სამწუხაროდ ჩვენთან ხელისუფლება წავიდა პოლიტიკური სისტემის მონოლითიზაციის გზით და ეს იწვევს იმას, რომ ფიქრობ, რომ კეთილსინდისიერი ბიზნესმენი არ დაიჭერს ისე ვიმეორებ ამათთან საქმეს. გასაგები და ამისთვის ტრამპის სახელიც არ იქნება საკმარისი, ნუ როგორც თქვენ ამბობთ. გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდება და გავაგრძელოთ თავთებაზე საუბარი. მაშინ ასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს, ჩვენი სტუმრები არიან პაატა შეშელიძე და თენგი შერგელაშვილი. ჩვენ საუბრობთ ბიზნეს გარემოზე და სულ ახლა ხანს ტრამპის სტუმრობასთან დაკავშირებით. ერთი დეტალია, რომელიც მე არ მინდა რომ გამომრჩეს და რომელთან დაკავშირებით და თქვენი აზრი მინდა მოვისმინო. პრეზიდენტმა ესეთი რამე განაცხადა ტრამპის ვიზიტთან დაკავშირებით. იგი ბევრად საინტერესო ადამიანია, ვიდრე იმ ხალხის უმრავლესობა, ვინც კი ოდესმე შემოხვედრია ცხოვრებაში. ის რომ იგი საქართველოში იმყოფება, ჩემთვის უტყუარი საბუთია იმისა, რომ საქართველოს სწორ გზას ადგას. ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რომელიმე ორგანიზაციის დასკვნა, უფრო მნიშვნელოვანი რომელიმე პოლიტოლოგის ან ანალიტიკური ცენტრის კვლევა. ეთანხმებით პრეზიდენტს ამ მოსაზრებაში, ბატონო პატა? ქართული სტომატ მოყვარება მოითხოვს, რომ აი შეაქოს, რომ მე არ მეკვის და გასაგებია, ყველა შეიძლება რომ გამოიყენო სათავისოდ ყველაფერი, რაც კი მისერგული ხდება. ტრამპს მართლაც აქვს საინტერესო სამხრეთ და გავლენა და გამოყენების საკითხია, მაგრამ კიდე ერთხელ ამბობ, ყველა შეიძლება თავის დონეზე გამოიყენოს. ბიზნესის ჯგუფი შეიძლება თავის დროზე, როცა აშენდება ეს შენობა ტრამპის სახელით, გაყიდოს მოეზიდოს, დამსმენელი იქნება თუ მეწარმე, რომელიც იქ იქირავს ფარს, პოლიტიკოსები შეესწებიან, რომ ეს ხვებს დაარწმუნონ, რომ ეს საინტერესოა. ხო, მაგრამ თქვენ მე სპეციალისტი ხართ ამ სფეროში, ახლა მე მაინტერესებს სავალუტო ფონდის დასკვნაზე უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ტრამპის ვიზიტი საქართველოში. ნუ ფონდის დასკვნას გააჩნია მე კრიტიკული ვარ საკმაოდ სავალუტო ფონდის მიმართ, ასე რომ სავალუტო ფონდი ჩვენთვის დიდი ავტორიტეტი არ არის, ამიტომ კარგი, მაგალითად იმ ორგანიზაციის, რომელიც თქვენთვის ავტორიტეტია იმის დასკვნაზე და იმის რეიტინგებთან დაკავშირებით, შეფასებები ამ ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას, ბიზნეს მდგომარეობასთან დაკავშირებით, ანუ ერთგვარი ბარომეტრი არის თუ არა ტრამპი საქართველოსში არსებული ბიზნეს გარემოსი? ბარომეტრი იქნება ის, თუ ეს ყველაფერი გამოვა და ყველაფერი ისე იქნება, როგორც არის გაცხადებული. თუ არ იქნება, ბარომეტრიც აღარ იქნება. თქვენ გაქვთ მოლოდინი, მაინც რა ყველაფერი ისე იქნება, როგორც ამაზე გუშინ და გუშინ წინ იყო საუბარი? საოცრებათა ველზე საოცრებებს ნახავთ კიდე უფრო დიდ. სინგაპურზე უფრო, მაგარ სინგაპურს რა ვაშენ? ბათუმის ამ მოედანს არ ვიცი საოცრებათა ველის და ეს საოცრებათა მოედანია გუშინ პრეზიდენტმა ეს თემა განაცხადა. არის, შეიძლება ესეც არის ახალი სახელია, არ ვიცი. მე ძალიან მინდა რომ საქართველოს გავდე სინგაპურში. ჩვენი სკოლა მეპირა და დიდი ხანია ვცდილობთ რომ დავარწმუნოთ ყველა, ვისაც შეიძლება, საქართველოს ეკონომიკურად ისე თავისუფალი იყოს, როგორც არის სინგაპური, ჰონგკონგი და სხვა ქვეყნები, რომლებიც მართლაც ძალიან მოკლე ვადაში გადაიქცენ წამყვან ეკონომიკურ და ფინანსურ ცენტრებად. ეს იქნება ძალიან კარგი ოცნება. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს გეზი პატრობა და დარმოდება არ ეწინააღმდეგება ევროპის კავშირთან ძალას. თავად ევროპელები ვერ გარკვეულან თქვენ სინგაპური გიდეთ თუ ევროპა? არა, აქ შემთხვევაში ჩვენ ვლაკ ლაბარაკი ეკონომიკურ თავისუფლებაზე, ეკონომიკურ თავისუფლების თვალსაზრისით ევროპის ბევრი ძალიან ბევრი ქვეყანა ჩვენზე ბევრი წინ არის და ყველა შენატრის სინგაპურს, ასე რომ აქ ერთმანეთს წინალებობას ვერ ხედავ. ბატონ თენგისურს ამასთან დაკავშირებით, არ ვიცი თქვენ საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებთან დაკავშირებით როგორი დამოკიდებულება? საერთოდ მინდა თქვა რომ ეკონომიკა ეს არ არის თავისუფლი რაღაც მარტივი რაღაცა, მე თუმეტეს იმ რღვევების და რყევების მე რაც პოსტსაბჭოთა
სიტუაცია შეიქმნა ჩვენ ქვეყანაში და სხვა ქვეყნებშიც და შესაბამისად ზოგადად ნებისმიერი კვლევები, სტატისტიკური ანალიზები, როგორც შიდა, გარე, საერთაშორისო ორგანიზაციები, ეს ყველაფერი თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. Სწორედ ამ კვლევებს უფრო მნიშვნელოვანი გაცილებით. რა სიკრულეა ის მაჩვენებლები, რომელიც ქვეყანაში იწლება. ახლა სინგაპური იყო ნახსენები. დე. აი, ესეთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, არსებობს რაღაცა შეიძლება ეს წყალი ოდნავ დამეკცეს და შეიძლება აუდგე და ეს ჭიქა ვიღაცას ვესროლო. ხო? შეიძლება მეორე სიტუაციაში მარტო ჭიქა ვესროლო. წინა შემთხვევაში ორი დანაშაული ჩავიდინეთ, ახლა ერთი დანაშაული. მაგრამ მე მგონი წყლის გადმოსხმა და ჭიქის სროლა განსხვავდება ერთმანეთისგან. ანალოგიურად არის. როდესაც შრომის კანონმდებლობაში გვაქვს საკმაოდ კარგი მაჩვენებელი და მოწინავე მაჩვენებლები, ესე ვთქვათ ლიბერალურობაში და ძალიან ბევრ მაჩვენებელში, მეორე მხრივ საკუთრების უფლებების საკითხში, კონკურენციის მაჩვენებლებში, მაკროეკონომიკურ გარემოში, აი ყველაზე დიდ წარმატებად რა მიიჩნევა ჩვენთან, რომ აი ჩვენ გაუძელეთ კრიზისს და გვაქვს სტაბილური მაკროეკონომიკა. 152 ქვეყანას შორის მაკროეკონომიკურ სტაბილურობაში, სოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიში 2011-12 წლის ანგარიში საქართველო გავიდა 127 ადგილზე. 152 ქვეყანას შორის მაკროეკონომიკური სტაბილურობით. და ეხლა ეს როგორ ჩავანაცვლო მე მიხეილ სააკაშვილის და ვერა ქობალიას ხმამაღალი განცხადებით, რომ ნახეთ აქ საოცრებები ხდება და აგერ ჩვენ სოფლიოს ყველა ქვეყანას ჯობიოთ მაკროეკონომიკურ სტაბილურობაში, კრიზისის დაძლევაში და ამ დევს ანგარიში, რომელიც დაფუძნებულია 80-მდე სხვადასხვა ინდიკატორს და უყურებ განცხადებებს, რომელიც თავითვე ეჩს იწევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტი ამის შემთხვევით რაღაც კვლევისთვის ჭირდებოდა და დავათვალიერე პრეზიდენტის გამოსვლები, რომელიც მის აიზე დევს. მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი იუმორისტული გადაცემა შეიძლება გაუქმდეს და ეს ანგარიშები 2004 წლის ან 5 წლიდან მოყოლებული ამ ანგარიშებზე კომენტარებზე შეიძლება ააგო ძალიან ბევრი იუმორისტული გადაცემა. სამწუხაროდ მიწევს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ სინამდვილეში ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ ჩვენ ეს 8 წელი არ გეთანხმებათ, მე მგონი ბატონო. ეს 8 წელი ამ 8 წლის განმავლობაში შევქმნით ისეთი სიტუაცია, როდესაც ეკონომიკა ეკონომიკის გამითარება, რასაც გამითარება ხდება, ეს არა ის კონკრეტულ ადამიანზე, მითხარით ინვესტიციების ბუმი, რომელმაც გაზარდა უმუშევრობა. ახლა ვერ ვიტყვით იმას, რომ რაღაც ტექნოლოგიური და შრომის გამოფიერების უმუშევრობა. გაზარდა უმუშევრობა. გაზარდა რასაკვირველია, იმიტომ რომ რაც ჯამში ინვესტიციები შემოვიდა. ხო და გაიზარდა უმუშევრობა. აი ეს პარადოქსი როგორ შეიძლება ახსნას, ახლა იმას ვერ ამბობ, ვერ ვიტყვით, რომ ტექნოლოგიური ნახტომები მოხდა ესეთი, რომ ერთი მომუშავე გაცილებით მეტ შრომის ნაყოფიერებას ქმნის, ხო? სინამდვილეში საქმე ქონდა ინვესტიციებთან, რომელიც ეკონომიკურ შინაარსით ნაკლებად არის ინვესტიციები, ეს არის წინა ბუღალტრული თვალსაზრისით, როდესაც უცხოელი ჩამოდის და აქ დებს საპრივატიზაციო ობიექტში ფულს, შემდგომ რაღაც გარკვეულ ოპერირებას მასზე აკეთებს, ეს რესურსები არის განლევადი. მაგრამ ინვესტიცია იმ შინაარს, ინვესტიცია თავისი კლასიკური გაგებით ნიშნავს მომავალზე გათვლილ ხარჯს. შესაბამისად, იმ ხარჯს, რომელმაც შექმნა ახალი მწარმოებლური აქტივი, რომელმაც შეძლო რომ შექმნა ახალი დამატებული ღირებულება ამ ქვეყანაში, ასე ტიპის ინვესტიციები არ განხორციელებულა. ამიტომ ძალიან ბევრი საუბარი, ასეთი ზერელი საუბარი, რომ იქ ტამპი ჩამოვა და იქ რაღაც სადღაც გავხსნით 500 კაცს დავასაქმეთ, იმით რომ ვიღაცას დაავალოთ, რომ მიდი შენ ეს ქარხანა გახსენი და სამ დღეში დაიხურება, ეს არასერიოზული პოლიტიკა. ეს არასერიოზული პოლიტიკა მიგვიყვანა იქამდე, რომ დღეს ჩვენი მაჩვენებლები ეკონომიკური გამვითარების კი ცალკეული ინდიკატორებში გვაქვს წინსვლა, მაგრამ ძალიან ბევრ ფუნდამენტურ მაჩვენებლებში ჩემი ეს გვაქვს. ბატონო, ჩვენ სინგაპურს შევეხეთ და სინგაპურის პრეზიდენტი არაერთხელ შეხებია და გუშინ სინგაპურზე უკეთესი სინგაპური ისურვა ქვეყანაში. მე მაინტერესებს თქვენი აზრი სინგაპურთან დაკავშირებით. სინგაპურიზაციასთან დაკავშირებით. მოდი თქვა ასეთი რაღაცა. ბატონ პაატას მოწონს და როგორც თქვი თქვენი ოცნებაა რომ დაახლოებით ეკონომიკურად სინგაპურის მსგავსი ქვეყანა. ხალკი აღებული არც სინგაპური არც ევროკავშირი არ არის ამ ქვეყნის პანაცია. ყველა ქვეყანას აქვს თავისი რაღაც ისტორიული კონტექსტი და აქვს თავისი. ახლა როგორ შეიძლება ავაშენოთ საქართველოს სინგაპური, როდესაც სინგაპურში სტატისტიკაში რომ შევხედოთ, სოფელში ცხოვრობს 0.02% მოსახლეობის. ნუ სოფლის ვთქვათ არაურბანულ ტერიტორიაზე, ესეა სტატისტიკური ცდომილების ფარგლებში. საქართველოში ცხოვრობს სოფელში მოსახლეობის 9%-ზე მეტი. ამასთან თუ რეგიონებს ავიღებთ სასარგებლო, ზოგიერთ რეგიონში ცხოვრობს 75-82%-ამდე ადის. ეს არის ისტორიულად ჩამოყალიბებული რაღაც გეოგრაფიული ისტორიული გარემო, სადაც არის სოფლები, სადაც არის რაღაცა ინტერესები ამ აგრარულ სექტორთან, მარტო ეს გარემოება ჩვენ განვგასხვავებს სინგაპურთან. და მეორე, ყველა ადამიანს, რომელიც საუბრობს სინგაპურზე, აუცილებლად უნდა მოაყოლოს ამ სინგაპურის ეკონომიკურ პლუსებს,
ის რომ ეს ძალიან სერიოზულ სტრუქტურულ ცვლილებებს გამოიწვევს ქვეყანაში, თქვა და შევასრულეთ წინა ზერ ვერ შევასრულეთ, იმიტომ რომ პოლიტიკური თვალსაზრისით, პოლიტიკური და სოციალური თვალსაზრისით, კულტურული თვალსაზრისით შეიძლება ითქვას რყევებს. ჩვენ რო ახლა წინა სისხლის პოლიტიკა გავატაროთ რა სინგაპურში, შეიძლება 20 წელიწადში მივიღოთ სრულიად სხვა урбанული სურათი, ვთქვათ, სოციალური სურათი, დემოგრაფიული სურათი. ამიტომ არის რაღაც გარკვეული საფრთხეები, რომელიც ვიღასთვის მნიშვნელოვანი, ვიღასთვის არამნიშვნელოვანი. უბრალოდ მე ამას აღვნიშნავ, მე არ ვიცახი რომ ყველაფერი ხო, მაგრამ ბატონი პატა მე მგონი გამიჯნავს მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით საუბრობს სინგაპურის მაგალითის მიბაძვაზე. რამდენად შესაძლებელია დავყოთ ეს ერთმანეთისგან პოლიტიკური? კარგი, დავყოთ. მაშინ სინგაპური დაფუძნებული არის პირველ რიგში საკუთრების დაცვაზე, უნდა იყოს დაცული საკუთრება, მეორე დაცული უნდა იყოს გარიგება და დაცული უნდა იყოს კონკურენცია. აღოთ კონკურენციის დაცვას ის კი არ უნდა რაღაც მაინც და მაინც სახელმწიფო უწყების შექმნა, შეიძლება შექმნა, შეიძლება არ შექმნა, თავურია გარემო იყოს კონკურენტული. საქართველოში საკუთრება არ არის დაცული, გარიგება არ არის, იმიტომ სასამართლო თუ არა გაქვს და არბიტრაჟი და ეს სისტემები, გარიგება ვერ იქნება დაცული და კონკურენციასთან დაკავშირებით კი თუ ნახოთ მაჩვენებელს კონცენტრაციისა ცალკეულ სიტუაციაში ოლიგოპოლიური გაერთიანების მაჩვენებელს, მათ შორის იმ ცალკეულ საერთაშორისო კლუბებში, რომელსაც ეთქვა პრეზიდენტი, არ კითხულობს ტრამპიდან ერთი ვიზიტიდან მეორე ვიზიტის შორის, რომ წაიკითხოს ეს სხვადასხვა კლუბები, გაცილებით უფრო საინტერესო იქნება მისი მოგვარება. ანუ ამ მონაცემებითაც ახლა რა გზითაც მივდივართ ჩვენ სინგაპურამდე ძალიან შორს ვართ. ჩვენ არ მივდივართ სინგაპურის, ჩვენ არ მივდივართ ევროკავშირისკენ, ჩვენ მივდივართ ეკონომიკური სისტემის შექმნისკენ, რომელიც მოიმსახურება ერთი კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის ძალაუფლების შენარჩუნებას. კარგი, ბატონო, პატა, პიკოტა, საუბარი ეკონომიკური რეფორმების შემდეგ არის ფარსი. ბატონო, მაგრამ ამაზე საუბარი და ჩვენი მხრიდან თქვა იგივე არასამთავრობო სექტორის მხრიდან ამის მოთხოვნა არის წინააღმდეგება, ხო, რაც იდეალებია. ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ, რომ დღეს არ არის საქმე, დღეს არის სინგაპური უკვე საქართველოს. ხო, მაგრამ მივდივართ თუ არა? რა თქმა უნდა იყოს ის რაც გა. არა, უნდა იყოს არა. რამდენად გვაქვს გეზი აღებული რეფორმებიდან გამომდინარე? საქმის მაგაში მე უკვე ჩამოთვალე რამოდენიმე მიზეზი და უკვე ხაზი გავსი ძალიან კონკრეტულ რაღაცებს, რომ საქართველოს სამწუხაროდ გეზი არ აიღო აქისკენ სინამდვილეში. ბევრი საწინააღმდეგო მიმართულებით არის გადადგმული, განსაკუთრებით ბოლო 4-5 წლის განმავლობაში ნაბეჭები. ცენტრალიზება ერთი მხრივ, ცენტრალიზება არ არის ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში, თუმცა საშინელი ცუდი ნიშანია. ამ შემთხვევაში ყველა დანიშნული ფაქტორი, რა თქმა უნდა, კანონის კანონით მართველობა, ესე იგი წესით მართველობა, სამართლის მართველობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ის მაკროეკონომიკური სხვა პარამეტრები, რომელიც მე უკვე სინამდვილეში ჩამოთვალე. როდესაც ჩვენ გვინდა რაღაცაზე თქვა, თქოთ რა არის იდეალი, შეგვიძლია თქვა, რომ ეს არის იდეალი და ვესაუბრეთ, რომ მოვარგო და შეიძლება მე ვიღაცამ გააკრიტიკოს, როგორც ჩვენმა კოლეგამ ამ წუთში, რომ თქვა, ამ იდეალს ეს ნაბიჯები არ შეესაბამება. მაგრამ თავისთავად ის გაცხადება, რომ მე მინდა რაღაც იდეალს, უკვე ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შეფასების კრიტერიუმი, ხო, სორი. აქი და გამომდინარე, ჩვენ თუ მოთხოვთ, რომ მართლა შეასრულოს, შედეგი კარგი იქნება, თუ მართლა შეასრულებს. პრობლემა ისაა, რომ ბევრი რამე ასრულდება, ხო? ამიტომ ჩვენ არა ის ოცნება უნდა დაუწუნოთ, არამედ ამ ოცნების კერო არ მიდის, ის უნდა დაუწუნოთ, ხო? ან საკმარისად სწრაფად არ მიდის. ეს უნდა გამოსხავოთ. რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია გამოკვლევებთან დაკავშირებით გეტყვით. ყველა გამოკვლევა ჩემი აზრით მეთოდოლოგიურად სწორად არ კეთდება. აქედან გამომდინარე, წინააღმდეგობრივია მათი დასკვნები. ნებისმიერი საერთაშორისო კვლევების. მე ერთ კვლევას მოვიშველიებ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო წინაკვირა საუბრობდნენ ამის შესახებ საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის კვლევის აზრით. საქართველოში ბიზნესის სფეროში ბოლო დროს განხორციელებული რეფორმების მიმართ ბიზნესმენთა უდიდეს ნაწილს დაახლოებით 75% მიაში, კი ბატონო, რომ ბიზნეს გარემო ნეკლაკება და საკმაოდ მიმზიდველია. აი ნახეთ რა ხდება. მეთოდოლოგიას გააჩნია რას ითვლი. მაგალითად, შეიძლება იყოს კვლევა, რომლის მეთოდოლოგიით დადებითია, როდესაც არის დაცული მაღალი ხარისხით დაქირავებულის შრომა, თქვათ, სახელმწიფო უხდის კომპენსაციას და ასე შემდეგ. შესაბამისად, თუ ამ კრიტერიუმით მიუდგებით, საქართველოს იქნება ბოლო ადგილზე. არის სხვა ტიპის მეთოდოლოგია, რომელიც ამბობს, რომ გარიგება უნდა შედგეს დაქირავებულსა და დამქირავებელს შორის, შეიძლება მათ იხმარონ იურისტი ან სხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, ვინც უნდა, მაგრამ მათი გადაწყვეტილება მნიშვნელოვანი და სახელმწიფო ამას არ უნდა ჩაერიოს. თუ ასეთი შეფასების მეთოდოლოგიას გამოვიყენებთ, მაშინ საქართველოს ერთადი მოწინავე იქნება და ასეც არის. ამიტომ გააჩნია რა კრიტერიუმებით შევისწავლოთ. როგორ ფიქრობთ, თქვენ შიგნიდან როცა აკვირდებით ამას ყველაფერს, როგორი ბიზნეს გარემოა ქვეყანაში, მიმზიდველი? არის ჩვენი ინსტიტუტი არის ჩართული რამოდენიმე კვლევაში, მაგალითად არის ესეთი კვლევა, რომელიც სრულდება ფრეიზერის ინსტიტუტის კოლეგით.
მას ეწოდება ეკონომიკურ თავისუფლებამ სოფლიოში. საქართველო ამ ინდე ამ კვლევაში 2008 წლამდე იკრებდა ძალას, ანუ მიდიოდა წინ. ჩვენ დავწინაურდით დაახლოებით მე-80 ადგილიდან სადღაც 36-მდე თუ არ მეშლება თუ დაახლოებით 30-ში შევედით. 2008 წლიდან ხდება გაუარესება და პროგნოზი კიდევ უფრო არისი. ანუ ჩვენ უკან ვიხევთ. ანუ შედეგები იქნება ვარესი. რა არის ამის მიზეზი? შედეგები ესეთი ტიპის შედეგები დგება, იმიტომ რომ სახელმწიფო გაიზარდა, ხარჯები გაიზარდა, ნებიულობა გაიზარდა. საგადასახადო ადმინისტრება არ იყო სრულყოფილი ბოლო წლებში, ეხლა ცოტა სწორდება, მაგრამ ეს მაინც სრულყოფილი არ არის. არის რამოდენიმე უკან დახევა იგივე რეგულირებებთან დაკავშირებით, რაც ახლა უფრო აისახება, მომდენ უკლებებში უფრო მაგრად აისახება. და ის არგუმენტი, რომელიც ბატონმა თენგიზმა მოიყვანოს უ ცოტა ხნის წინ ერთი ჯგუფის ირგვლივ შეკრებილი ყველაფერი, მათ შორის ბიზნეს გარემოც, მორგებული ესე რომ ვთქვათ. საქმეს მაგაშია, რომ ეს ყველაფერი აღრიცხება იმ ნაწილში, რომელსაც ქვია სამართლებრივი შესაბამისობა, ხო? ანუ არის ეს პრობლემა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ჩვენი სხვა შორის, აი ჩვენ კვლევაში 10 შესაძლებლიდან საქართველოს არასოდეს არ აღწევდა სამ სხვა შორის იგივე ინდექსებში, რომელიც ეკონომიკურ თავისუფლებას განსხვავებს ფრეიზერის ინსტიტუტი იქნება თუ ჰერიტეიჯი, იქაც კი საკუთრების და სამართლებრივ საკითხებში, როდესაც მოწინავე პოზიციებში ვიყავით თლიანად ინდექსი, მაგ კომპონენტში და მაგ ინდიკატორებში ყველა დაბალი მაჩვენებლები და ძალიან საინტერესოა სოფლიო კონკურენტუნარიანობის ინდექსში, ასეთი პარადოქსული ვითარება, ერთ ბლოკში არის ორი ინდიკატორი: საკუთრების რეგისტრაცია და საკუთრების უფლება. საკუთრების რეგისტრაციაში ვართ 7 ადგილზე და საკუთრების უფლებაში 120 ადგილზე. ეხლა შეიძლება სადღაც გერმანიაში 5-10 თან 3 დღით მეტია საკუთრების რეგისტრაცია ესთვის საჭირო, მაგრამ საკუთრების უფლება გაცილებით ფუნდამენტური არის და გაცილებით მნიშვნელოვანია. ამიტომ აი ამაზე ვისაუბრებ. ბატონებო, ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხაროდ და რადგანაც ჩვენ გადაცემის მთავარი თემა მაინც ტრამპის ვიზიტი იყო და ის თუ არის თუ არა ერთგვარი ვიზა მისი აქვს ჩამოსვლამდე, მაინც მინდა გითხოთ, გუშველის ტრამპი ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. ტრამპა უკვე თავისას უშველა, მე მგონი ფულის თავისას კარგია. ახან ჩვენ ჩვენ შეძლებ თუ არა ამის გამოყენება სათავეში და მეორე საკითხი ჩვენი გასაცხოტია ის ბიზნეს ჯგუფი როელის ამით საქმით არის დაინტერესებული და ჩართული ალბათ თავის გეგმას ნაცვლად ხედავს ალბათ ეს ინვესტიცია მას შემთხვევით არ გააკეთეს პოლიტიკოსები შეესწებია რომ გამოიყენონ ერთი შეესწება რომ პოზიტიურად გამოიყენოს მეორე შეესწება ნეგატიურად გამოიყენოს რა ვიცი ნახოთ სააკაშვილის ერთ რამეში ზგავს რომ სააკაშვილის რამდენჯერმე გაკოტრდა და შეძლა შეძრო ამ პოლიტიკური გაკოტრები და გამოსულა სხვა შეიძლება მან განაცხადა რომ მისი ფილოსოფია ყველაზე მე ტრამპს შემდგომი გაკოტრება ქონდეს მით უმეტეს ეს საიდანაც არ გამოძრო, მაგრამ მე ამ ქვეყნესთვის ვისურვებდი, რომ სააკაშვილი ისე გაკოტრეს პოლიტიკურად, რომ ვეღარ შეძლოს გამოძრო. ეს სხვა გადაცემის თემა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზანდით და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. თენგი შერგელაშვილი, პაატა შეშელიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები 29 საათზე თქვენ განით მაესტრო სახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად 10 საათზე პირდაპირ საუბარი და ეკაბერძე სტუმარი იქნება მარინა კობახიძე. მე ხვალამდე გემჩნდობებით ნახვამდის.